გამარჯობათ მეგობრებო, დღეს მინდა შემოგთავაზოთ ერთი ვიდეო რგოლი, ჩავწერო იმის შესახებ, თუ როგორ შეუძლია $10 კლიენტს გამოიწეროს კომპანია ლივგუდის პროდუქცია, არ აქვს მნიშვნელობა რომელ პროდუქციას შეიძენს, მაგრამ მე ახლა ყურადღებას გავამახვილებ ჩვენს ველნეს პაკეტზე, რომლის ღირებულება გახლავთ 99 და 95 ცენტი. ჩემო ძვირფასებო, როგორ ხდება ეს ყველაფერი? აუცილებლად უნდა შევიდეთ მის სპონსორთან, სპონსორი უნდა იყოს აუცილებლად $50 აფილირებული კლუბის წევრი, ოფიციალური კლუბის წევრი. და როდესაც ამ პიროვნებას სჭირდება შიდა საფულით გამოიწეროს ეს პროდუქცია, არის იმის შემთხვევები, როდესაც არ აქვს პიროვნებას საბანკო ბარათი და ამიტომ სჭირდება მას შიდა საფულით ამ პროდუქციის გამოწერა. და როგორ ხდება ეს ყველაფერი, ეხლა აგიხსნით დეტალებში ჩემო კარგებო. ხელმარჯვნივ სამხას ვხედავთ, აი ამას დავაჭერთ ხელს, შემდეგ ჩემი შემოსავალი, ამის შემდეგ აუცილებლად საკრედიტო საფულეს დავაჭერთ ხელს და აი ნახეთ, გამოჩნდა ეკრანზე მომხმარებლის სახელი. ამ მომხმარებლის სახელში უნდა ჩაიწეროს აუცილებლად იმ კლიენტის შესასვლელი მომხმარებლის სახელი. აი მაგალითად, მე დავაფიქსირებ ნინო 09, რომელიც მე დავარეგისტრირე, ჩემო ძვირფასებო. შემდეგ აქ არის ჩამონათვალში, ვიცით ჩვენ რომ შეუკვეთეთ პროდუქტი ან გადაიხადეთ წევრობისთვის, ან გადარიცხვის კრედიტი. ჩვენ აუცილებლად აი პირველია მონიშნული, კიდევ ერთხელ გაჩვენებთ, პირველი შეუკვეთეთ პროდუქტი და შემდეგ გაგრძელებას დავაჭერთ ხელს. ნახეთ ჩემო ძვირფასებო, აქ აშკარად ჩანს, რომ მე ამ წუთას არ მიდევს $100 შიდა საფულეში, აქ არის $1.91 და აქ უნდა იდოს აუცილებლად $100. რომ ჩვენ ეს შეკვეთა გავაკეთოთ. ნახეთ, შემდეგ აი ჩამონათვალი, შემდეგ აი ხედავთ აქ, რომ არის სათითაოდ ჩამოთვლილი პროდუქცია და ჩვენ ახლა გვინდა გამოვწეროთ ველნეს პაკეტი, ხო? გვინდა გამოვწეროთ ველნეს პაკეტი. ჩამოვდივართ ქვემოთ, ჩამოვდივართ, აი ნახეთ ჩემო ძვირფასებო, აქ არის გავწერთ თითით, აქ არის ერთ შეკვეთაში არის მამაკაცის ფორმულა, მეორე შეკვეთაში გახლავთ ქალბატონებისთვის. აი მე მინდა მაგალითად ქალბატონებისთვის გამოვწერო, მაშინ ამ შემთხვევაში აი ამას დავაჭერთ ხელს და 99 და 95-ს მოვნიშნავთ. აი ნახეთ, მოინიშნა და ქალბატონებისთვის გამოვიწერეთ. შემდეგ ჩამოვდივართ ქვემოთ, აქ არაფერს არ ვაჭერთ ხელს და ვაჭერთ ხელს გაგრძელებას. ნახეთ, გაგრძელება. აი ნახეთ, ახლა აქ რა დამიწერა. ჩემო ძვირფასებო, მე თავიდანვე ვთქვი, რომ $1.91 მაქვს მეთქი და დამიწერა, რომ ანგარიშსეო არ არისო საკმარისი თანხა, ამ შეკვეთვისთვის უნდა იყოს 99 და 95 ცენტიო. აი აქ რომ იქნება ზუსტად ეს თანხაში და საფულეში, თქვენ ამით დაასრულებთ ამ შეკვეთას, ჩემო ძვირფასებო, და ეს შეკვეთა აუცილებლად აისახება იმ $10 კაბინეტში, შებრძანდებით მის კაბინეტში და აუცილებლად იქნება ასახული შეკვეთების ისტორიაში ეს შეკვეთა. და რა თქმა უნდა, ეს შეკვეთა მას მიუვა მითითებულ მისამართზე, რაც ექნება რეგისტრაციის დროს მითითებული
მისამართი, აი იმ მისამართზე მივა ეს პროდუქცია ჩემო ძვირფასებო. და როდესაც ამას დავასრულებთ, აუცილებლად დაგიწერთ, რომ ნამდვილად ამ პიროვნებისთვის გნებავთ ეს შეკვეთაო, კიდევ ერთხელ გადაამოწმებ, ხომ ნამდვილად იმ ადამიანის სახელი და გვარია მითითებული და ამით დაამტკიცებ, დიახ, მისცემ და დასრულდება შეკვეთა ჩემო ძვირფასებო. ეს არის ის $10 კლიენტების პროდუქციის გამოწერა შიდა საფულით. საკრედიტო საფულით ეს უკვე სხვა თემა და შემდეგ ვიდეო რგოლში შემოგთავაზებთ. გისურვებთ წარმატებას.